მშვიდობისა. ეთერშია არა კორექტული შოუ, მე კი სახალხო პირში მთქმელი ალეგო მახარობლიშვილი ვარ. და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება GDS-ის ახალი სერიალის ქერჩი დაკარგული გმირების მთავარი როლის შემსრულებელი და პროდიუსერი გიორგი ცავა. ცენტრალური საარჩევნო კომისია, ეგრეთ წოდებული CESCO, არის ის ორგანო, რომელიც ამ ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვან დროს, ყველაზე მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს. შესაბამისად, ამ საპასუხისმგებლო საქმის თავმჯდომარე უნდა იყოს მინიმუმ მაჰათმა განდივით წმინდა. მე მჯერა, რომ ასეც არის, მაგრამ ბოროტი ხმები იმასაც ამბობენ, CESCO-ს თავმჯდომარე თამარ ჟვანია ყელამდე ნეპოტიზმშია ჩაფლულიო. თავმჯდომარის შვილები, შვილების მეგობრები და ოჯახის ნათესავები CESCO-ში თამარ ჟვანიას ნეპოტიზმში სდებენ ბრალს. სიკეთე და სიხარული თქვენ ქალბატონო თამარ, იმისთვის რომ ნათესავები დაასაქმეთ CESCO-ში. კონკრეტულად რომელიმე ნათესავი კი არ დაასაქმა ქალბატონმა თავმჯდომარემ? ნათესავები შეიძლება ალბათ ვინმე არ გამორჩესო. თქვენ ძვირფასო მაყურებელო ვიტყვით ალბათ რომ ნეპოტიზმი ცუდია, მაგრამ ამ ყველაფერს აქვს ორი მხარე. ერთი მხრივ ცუდია CESCO-ს თავმჯდომარე, რომ ნათესავებს ასაქმებს, მაგრამ მეორე მხრივ კარგია, რომ თავმჯდომარე მორწმუნე ქალი ყავს და მეჯვარეობას და ნატელ მირონს ძალიან დიდ ყურადღებას აქვს. თანაც რახნას ქალბატონმა თამარმა. სულ სამსახურშია, დაკავებული ადამიანია და ხომ არ დაკარგავს ნათესავებს? ბოროტი ხმები იმასაც ამბობენ, რომ ერთ-ერთი სანათესაო ქეიფის ბოლოს თამარ ჟვანიას წამოწდა. აქედან ყველა ჩემთან მივიდა და წავიდნენ კიდეც. აი ხალხო, რა კარგი ქალი გზანდება ქალბატონი თამარ. როგორ მინდა ბავშვი მოუნათლო, მაგრამ კომზი ყოველთვის ნაცარში მივარდება, აღმოჩნდა რომ ის ბავშვები, რომლების მოუნათლოც მე მინდა, უკვე დასაქმებულები არიან იქ, სადაც უნდა იყვნენ. თავმჯდომარე CESCO-ში 9 ადამიანი, მათ შორის შვილები და შვილის მეგობარი, მეჯვარე და ოჯახის ახლობლები ნათესაური ნიშნით დაასაქმა. აი სამაგალითო მსოფლიო. მაგრამ მარტო დასაქმება რა არის? CESCO-ში ერთ კაბინეტს განსაკუთრებით არემონტებენ, რადგან უფროს ბის ცოლი მოყავს. და უხერხულია ის გაყუხებულ წერლებში ხომ არ შეიყვანს ახალ რძალს. ისე შვილების დასაქმების ამბავი მართლაც რუბრალდება მგონია. პატარა ქალაქია თბილისი და ყველა ვიღაცის შვილია. ნებისმიერ ახალ სამსახურში რომ მიყვა და თანამშრომლებს გაიცნობ, გამორიცხულია რომ ვიღაცა შენი შვილი არ გამოდგეს. თანაც ნახეთ, ამ შემთხვევით აღმოჩენილ შვილს რა უქნა ქალბატონმა თამარმა? რომ 9 ადამიანიდან 2 თავმჯდომარის ნათესავი არ არის, შვილებიდან ერთი კი სამსახურიდან თავად თამარ ჟვანიამ გაათავისუფლა. მათ ქონდათ ამ კონკრეტულ საქმიანობაში გამოცდილება და შესაბამისად იმ გამოცდილების შედეგად იყვნენ ნაყვანილი. აჰა! ერთი შვილი უძღები აღმოჩნდა და მოხსნა. აი სახელმწიფო მოხელის სამაგალითო საქციელი, შვილი სამსახურიდან მოხსნა. კი არ დანიშნა, მოხსნა. ნუ ახლა თავიდან დანიშნა, მაგრამ მე მოხსნა. ხოდა ასეთი სამართლიანი ქალბატონი კი არის ღირსი, რომ ხანდახან თავის თავისთვისაც მოისალოს და თვალს წყალი დაალევინოს. რატომ იმყოფებოდა იამაგიკაში და მექსიკაში ქართველი გადამხდელების ხარჯზე? როდესაც არის შესაბამისი კონფერენცია, სიმპოზიუმი, აუცილებლად სტუმრობს აღნიშნულ კონფერენციას და სიმპოზიუმს, ეს არის პრესტიჟის ნაწილი. მართალია ეს ქალბატონი, პრესტიჟის საკითხია, ოღონდ უფრო მექსიკის და იამაიკის პრესტიჟის. სეზონს ახსნიან თურმე თამარ ჟვენიას ცეცხლოვანი ჩაჩაჩას გარეშე. ან შეიძლება სალსაც იყოს, არ ვიცი მე ქალბატონი თამარი ვერ ვერკევი ლათინო ამერიკულ ცეკვებში, მაგრამ სანახავად რომ კარგი, ამაში თქვენს და მე თანხმებით. აი ჩვენი CESCO-ს თავმჯდომარე მივლინებაში. ისე ქალბატონო თამარ, თუ მექსიკა იამაიკამდე ჩადიხართ, ბარემ კოლუმბიაში შეიარეთ ახალი ტექნოლოგიების ასათვისებლად.
იცით კოლუმბიური ჰალსტუხი და უებარი საშუალება ყოფილა ავიენების დასადუნებლად. Ара, თან იმაზეც დავდობ სიმპოზიუმების გარდა ვერაფერს რომ ვერ იმიზეზებენ ცესკოში. Რამე უფრო ლოგიკური მაინც მოიფიქრეთ. Ის მაინც თქვით, ხალბატონი თამარი უახლოეს გზას ეძებდა ინდოეთის ოკეანისკენ და შემთხვევით დინებამ გაიტაცაო. Ара, სუდათ არ გამიგოთ ხალხო, მოგზაურობას და დროსტარებას მე ძალიან დიდ პატივსაცემ, მაგრამ ჩვენი ფულით ხდება ეგ ამბავი და თან ძალიან ზვირიჟდება ოხერი ეს. Ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ 2014-ში თანამდებობრივ სარგოსთან ერთად მიიღო პრემია 34272 ლარი, დანამატი 43105 ლარი, მივლინებაში კი 28733 ლარი დახარჯა. 2015-ში მისმა პრემიამ 22410, დანამატმა 13750, მივლინებამ კი 19617000 ლარი შეადგინა. ერთი შეხედვით მართლა ბევრი ჩანს 292000, მაგრამ აბა გადით ბაზარში. Ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ყველი, კვერცხი, ზეთი, ხორცი, თევზი, მექსიკა, იამაიკა. Ара. Ხუმრობა იქით იყოს და 292000-ის გამხარჯავი ცესკოს თავმჯდომარე კი არის თანამდებობიდან გასაშვები, მაგრამ რა ვქნათ? Მექსიკის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე არ ხტანდება. Რა შვებით ხალხო ღუპავთო? Meksikadan pidabir Ahmetashi gadmovinatslot, sadats sakrebulo dinare Orvilze 50000 lara chepasebuli khidis mshenebloba ganizraxa. Tumtsa khidis proekti chavarda. An tsqalma tsaiqo. 2015 წლის 5 ოქტომბერს ახმეტის გამგებელმა ბექა ბაიდაურმა საკრებულოს ქალაქ ახმეტაში მდინარე ორვილზე ახალი კაპიტალური ხიდის აშენების ინიციატივით მიმართა. არადა მდინარე ორვილზე ორი ხიდი უკვე არსებობს. პროექტის მიხედვით ადგილობრივი ბიუჯეტიდან ხიდის ასაშენებლად პირველ ეტაპზე 50000 ლარი უნდა გამოყოფილიყო. საკრებულოს ხდომაზე საკითხის ჩავარდნის შემდეგ კი ზვიადაურმა საკრებულოს დეპუტატები ახსნა განმარტებისთვის საკუთარ ბიუროში დაიბარა. Აჰა, ამ პროექტი ჩაგდება იქნებოდა. Განგებელმა ცხოვრებაში სამურამი უნდა გააკეთოს. Პირველი, რაიონში ხიდი უნდა აშენოს. მეორე, დინარეზე ხიდი უნდა გადოს. Და მესამე, ორი ნაპირი ერთმანეს უნდა დაუკავშიროს ხიდით. თუმცა მგონი სულ სხვაგან მარტია ხიდის თავი. Ахметის საკრებულოს წევრები ამბობენ, რომ დინარე ორულზე ხიდის მშენებლობა ახმეტის მაჟორიტარი დეპუტატის ზურაბ ზვიადაურის პირადი ინტერესი იყო. დინარის ერთ მხარეს ეგრეთ წოდებული უტოსუბანია, სადაც მაჟორიტარი ზურაბ ზვიადაური ცხოვრობს. მეორე მხარეს კი მდებარეობს ერთი სამეურნეო ობიექტი, რომელსაც ახალი ხიდი პირდაპირ დაუკავშირდებოდა. ეს სამეურნეო ობიექტი 10000 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთით ზურაბ ზვიადაურის ძმას, სპარტაკ ზვიადაურს ეკუთვნის. მოკლედ ებზვიან ამ კაცს რა. არ გაახარეს. ჯერ იყო ეზოში კაკლის ქვეშ პატარა აეროპორტი უნდოდა და მაღაზე დააწიეს ერთი ამბავი. ახლა კიდე ხიდიო. თან მერე რა რომ ბიუჯეტის ფულით აკეთებენ. ბიუჯეტიც ხომ იმისთვისაა რომ რომელ მაღალჩინოს ანსას დაჭირდება მივიდეს და დახარჯოს. ზვიადაურის არისვენებს და გაიზახის თურმე თუ ხიდს არ ამიშენებთ მაშინ დინარე გაწიეთო. ისე ცოდოა ეს კაცის სახლიდან ძმის საწარმოში გადამსვლელი ხიდი რომ არ აქვს. Ай нахет როგორ უწევს ყოველ დღემ დინარესა გადასვლა. Ара, ნამდვილად ცოდოა. Кай, ხიდს არ უკეთებთ, არ უკეთებთ. ბოლო-ბოლო მეტრო მაინც გაიყვანეთ მეორე მხარეს რომ გადაიდეთ. Არას მგონი ყველა დეპუტატს აქვს უფლება კონდეს საკუთარი ხიდი. აბა სადმე ხომ უნდა გაიქცე გამწარებული ამომრჩეველი რომ მოგდებს ქვით. თუმცა ასე თუ ისე იმეც მაინც არ კარგავთ რომ ახმეტა გაბწინდება. გაკეთდება ეს ხიდი მაინც გაკეთდება. დღეს თუ არა ხვალი არა ზეგ მაინც გაკეთდება. აი ხომ ხედავთ მაინც აშენდებაო. იცი სამკაცმა რომ ის ზვიადაური სულ რომ წამოვიდეს პარლამენტიდან ძიუდოისტად მაინც დარჩება. ხო და არ უნდა ზვიადაურის ნახტომი საკუთარ თავზე დამასხა. მოგლეთ ახმეტა კია ზვიადაურის წირხვედრი და შესაბამისად ეგ ხიდი შეიძლება მაინც აშენდეს, მაგრამ ხილათ იყავით მაინც. ზურაბი არ ჩააყოლონში. არ გადარჩეთ. არა კორექტული შოუ მალე დაბრუნდება.